Rasi axlebia adreuli da skolandeli aghzrdisa da ganatlebis shesakheb kanunis reformis parglebshi. Pirveli regionaluri shekhvedra Kobuletshi shedga. Tsvlileba ixeba rogorc aghzrdelo datsesebulebis standartebs, qvebasa da higienas, ise teknikur reglamentts, rogoritsa magalitad shenobis standartebi. Rogor unda ganakhortsielon reforma munitsipalitetebma, detalebi Tamar Geginadzis siuzhetshi. Batumis numer meore sajaro baks rehabilitatsia artsise didi khnis in shautarda da erti shekhedvit igi tanamendrove standardebs akmaqopilebs tomsa sabavsho bagma shesazlo avtorizatsia mas shemdeg vegar gaiaros rotsa dzalashi adreuli da skolandeli aghzrdisa da ganatlebis shesakheb kanonis srulat sheva dzalashi sakme imashia rom sabavsho bagse zo ar gaachnia am problemit ki khalakshes ertaderti sabavsho bagi ar aris Skolandeli aghzrdis daწესებულებებში გასატარებელი რეფორმა მხოლოდ ამ კომპონენტს არ ითვალისწინებს. სახელმძღვანელო დოკუმენტის დეტალები, რომელიც საქართველოს პარლამენტმა გაეროს ბავშვთა ფონდის დახმარებით შეიმუშავა, მუნიციპალიტეტებისა და საბავშვო ბაღების წარმომადგენლებს პარლამენტის იურიდიულმა კომიტეტმა UNICEF-თან ერთად დღეს გააცნო. პირველი რეგიონალური შეხვედრა ქობულეთში შედგა. Თუ დღემდე ჩვენ ქონდა სამცდელო დაწესებულებები, ჩვენ უნდა გარდავქმნათ და მოვახდინოს ტრანსფორმაცია, რომ ისინი გახდნენ უკვე სკოლამდელი განათლების დაწესებულებები. განათლების კომპონენტის გაჩენა ძირეულად ცვლის მათი საქმიანობის მიმართულებებს და იმ შედეგებს, რომელზეც უნდა იყოს ისინი ორიენტირებული. ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ამ რეფორმის სწორედ ავტორიზაციას შეეხება. საბავშვო ბაღმა იქნება ის საჯარო თუ კერძო, ზუსტად უნდა დააკმაყოფილოს ის სტანდარტები, რომელიც უკვე დიდი ხნის დანერგილია განვითარებად ქვეყნებში. ეს გულისხმობს იმ ტექნიკური რეგლამენტების ზუსტად შესრულებასა და დაცვას, როგორიცაა სანიტარულ-ჰიგიენური პირობების, შენობა ნაგებობებისა და ინფრასტრუქტურის, მატერიალურ-ტექნიკური ბაზის რეგლამენტი, ასევე რეგლამენტი კვების შესახებ, სწავლებისა და სხვა რეგლამენტები. ავტორიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. ეს არის უფასო პროცესი, მაგრამ უნდა ყრდობოდეს ერთიან საგანმანათლებლო წეს, კვების ჰიგიენის უსაფრთხოების მატერიალურ-ტექნიკური და ინფრასტრუქტურის ერთიან სტანდარტებს, ამ სტანდარტებს თავრობა ტექნიკური რეგლამენტით ადგენს და ავტორიზაციას მუნიციპალიტეტები ახორციელებენ. ეს ნიშნავს, რომ კერძო იქნება თუ საჯარო ბაღი, ყველა ბავშვი, რომელიც ამ დაწესებულებებში არის, იღებს ერთიან სტანდარტს. Process of authorization. 1 ოქტომბრამდე რჩება მცირე დრო, ამიტომ მნიშვნელოვანია ძირეული ცვლილებები განხორციელდეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში. არსებული კერძო და სახელმწიფო ბაღები ვერ აკმაყოფილებენ იმ სტანდარტებს, რომელიც უკვე დიდი ხანია დანერგილია განვითარებად ქვეყნებში. სწორედ ამიტომ შეხვედრაზე მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან ერთად ვიმსჯელეთ, თუ რა პირობები უნდა დააკმაყოფილონ შესაბამისმა სამსახურებმა კანონის სრულად ამოქმედებამდე. 2015 წლის მონაცემებით საქართველოში 3-დან 5 წლამდე ასაკის ბავშვების დაახლოებით 62% დადიოდა საბავშვო ბაღში. შესაბამისად რეფორმის არანაკლებ მნიშვნელოვანი გამოწვევაა სკოლამდელი განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდა ყველა ბავშვისთვის, მიუხედავად ფიზიკური, სოციალური, ეთნიკური თუ სხვა ნიუანსებისა. ყველა ბავშვის თანაბარი ჩართულობისა და ხარისხიანი სკოლამდელი განათლების უზრუნველყოფისთვის UNICEF-ის წარმომადგენელი ინვესტიციების აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას, რაც კვალიფიციური კადრების მომზადებას უნდა მოხმარდეს. პრობლემაზე საბავშვო ბაღების გაერთიანების წარმომადგენლებიც საუბრობენ. პედაგოგები აუცილებლად უნდა გადამზადდნენ ახალი კანონპროექტიდან გამომდინარე მუნიციპალიტეტებში ეს ბიუჯეტში არ დევს. ამიტომ ეს პატარ თანხებთან არ არის დაკავშირებული და თუ ეს მოხდება ცენტრალიზებულად, თქვათ დამთავრობა გაითვალისწინებს, რომ პატარა მუნიციპალიტეტებსაც ეს თანხები გამოეყოს. პირველ რიგში უნდა დაიწყოს საგანმანათლებლო სტანდარტების დანერგვა, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება მომზადებული აღზრდილ პედაგოგები. აი გეგმა კასკადური ტრენინგების სისტემა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ მომზადებული ტრენინგ მოდულების შესაბამისად. პირველი ეტაპი იქნება პედაგოგა აღზრდელების მეთოდისტების მომზადება, რომლებიც გადაიქვნებიან ტრენერებად შესაბამისი სატრენინგო კურსის და შეფასების შემდგომ და ამის შემდეგ უკვე ისინი გადაამზადებენ ადგილებზე იმ აღზრდელებს, რომელთაც სერტიფიცირების შემდეგ მიენიჭებათ პედაგოგ აღზრდელის სტატუსი. რეფორმა ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენციასაც ეფუძნება, ამიტომ უმთავრესი პირობაა მათი ძალადობისგან დაცვა. შესაბამისად პერსონალს არაძალადობრივი მოპყრობის მეთოდებით მოეთხოვება. ამ და სხვა პირობების მონიტორინგი და შეფასება კი პირდაპირ მუნიციპალიტეტის პრეროგატივა ხდება. მონიტორინგი შეეხება როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლამდელი განათლების დაწესებულებებს. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის, რომ გამგეობის შესაბამისმა სამსახურმა უზრუნველყოს ავტორიზაციის წესი არა მხოლოდ საჯარო ბაღების, ასევე
მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული კერძო ბაღების ავტორიზაცია. ავტორიზაციის წესს განსაზღვრავს საქართველოს მთავრობა, რომელიც კანონის საფუძველზეც მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურს ექნება სახელმძღვანელო დოკუმენტი, თუ რა სახით უნდა მოახდინოს ავტორიზაცია. ეს რა თქმა უნდა იქნება მნიშვნელოვანი. რეფორმა ეტაპობრივად 4 წლის განმავლობაში უნდა გაგრძელდეს და სრულად 2020 წლისთვის დასრულდეს. პირველი ცვლილებები ძალაში 1 ოქტომბრიდან შევა.